კოალიცია მედიის ადვოკატირებისათვის გლობალ ტივისთვის რეტრანსლირების არაპირდაპირი გზით აკრძალვის შესახებ თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას ეხმაურება და საქართველოს მოსახლეობისათვის მედიის ხელმისაწვდომობის შეზღუდვის საფრთხეზე საუბრობს. როგორც კოალიციის განცხადებაშია, ნათქვამი გლობალ ტივის სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებას სატელიტური ანტენების დემონტაჟის გარეშე ვერ შეძლებს. მათი განცხადებით სასამართლოს გადაწყვეტილება უკანონო და უკან გადადგმული ნაბიჯია. კოალიცია მიიჩნევს, რომ მსგავსი გადაწყვეტილებები შეიცავს მომხმარებელთა უფლებების უპრეცედენტო დარღვევის, კერძო საკუთრების ხელყოფის და მრავალფეროვან ინფორმაციაზე წვდომის შეზღუდვის საფრთხეს. კოალიცია იწყებს ადვოკატირებას, რომ არსებული საფრთხე არ იქცეს რეალობად და საზოგადოებას ჰქონდეს საშუალება ისარგებლოს კონსტიტუციით გარანტირებული უფლებებით.